რას ჭექავს? დაგეცა წვიმა? დასცხევს ახლა. მერე რა ვქნათ? დასცხევს ახლა. დასცხევს და გამწარებული ჭამთ რომ. გამწარებული როგორ გავიქცევით არ ვიცი. სად შევეფაროთ ოღონდ არ ვიცით რა. გვირჩიონ რამე. ა? წვიმა? წვიმა. აუ დასცხო. რა ვქნათ? იქედან მოდის. არა, ქარია. არა, წვიმა. ქარია, ქარი. ქარია, ქარი. აქეთ არაა, შეხედე ტო. აქეთ არაფერი არა. არ ირხევა საერთოდ ტოტი. აი იქ ქარია. ესე იგი იმ ნაწილში ისე რო ჭამოთ უკეთესია ხო? იმ ნაწილში წვიმს და ჭექაქუხილია და ამ ნაწილში არა. ჩვენ ნეიტრალურ ზონაში ვზივართ..